მათ სიკვდილი აირჩიეს. 1795 წელი. კრწანისი. საქართველოს დედაქალაქი იწოდა. აღა მაჰმად-ხანის ურდო ყველაფერს ანადგურებდა. მოხუცი მეფე ერეკლე ალყაში იყო. ისტორია მარიცის მათი ზუსტი რიცხვი. იყვნენ 300-ნი თუ უფრო მეტნი. მაგრამ ლეგენდამ შემოგვინახა მათი ფიცი, დადებული არაგვის პირას. თუ მტერმა გაიმარჯვა, ჩვენ ცოცხლები არ დაბრუნდებით შინ, რათა არ შეგვაცხვინონ ცოლებმა. მათ გადაწყვიტეს გამხდარიყვნენ ცოცხალერი ფარი. ეს არ იყო ბრძოლა გამარჯვებისთვის. ეს იყო ბრძოლა დროის მოსაგებად. ისინი იდგნენ იქ, სადაც ხვები გაიქცნენ. იბრძოდნენ იქ, სადაც იმედი აღარ იყო. როცა ბრძოლა დასრულდა, ველზე არც ერთი არაგველი ცოცხალი არ დარჩენილა. მათ შეასრულეს ფიცი. მათ წააგეს ბრძოლა, მაგრამ მოიგეს მარადისობა. 300 არაგველი, მარადიული დასტური იმისა, რომ ღირსება სიცოცხლეზე ძვირფასია.